Ik iets meer uit Chin. Ik wil het. Ai! Ik weet niet, ik weet niet. Ik weet niet. Ik weet Record of that coin that you write, when to raise a man with Hormashi, and I'm doing a chamber for a plaque at the wood. Es Halki, es Nikon Uporot. Garda Ertisais Bolos Nahi Upor is Pormianich Anturia Kako. Rod Kako is Dros, Medauzahet, Imasakia Gelashus, Shens Paral Shens Kuchase, Bozebze, background Metki, Iraq, Lisabulas, Plakats. Amasupas Gamihima. Როდესაც გაცდა მოსახვებს ჩაუ უხვევდა ეგრე ნახე რომ ტელეფონი აიღო ხე დასარეკად ყურმინი ტელეფონი მიიტანა ყურთან გამოჩნდა ისეთი პიროვნებები მოსახვების მისვლამდე ყველა იყო უფორმო უფორმო დავინახე მაგრამ როგორც ასე სახეზე არ დავკვირები ვარ და მე მე მქონდა განაგონი რომ ზონდერ ბრიგადები დადიოდნენ და სემდნენ ვინც პლაკატებს აკრავდა ქართული ოცნების მაჟორიტარების კანდიდატების პლაკატს და ამასობაში გავიქეცი მე გადავშევარდი თამაზი ხუხიას ეზოში იქიდან გადავხდე გადავედი გადასასვლელი ჭიშკარზე ჟვანიას რაულ ჟვანიას ეზოში და მე იქ გვერდით სეტკაზე გადახვდები მეტრო, ну, სადღაც 2 მეტრო ნახევრიან სეტკაზე და ამასობაში თავს მიწაზე რო გავიშალე გადახტომის დროს, როგორც აი წყალში რო გადახტები, აი ესე გადახვდები, გადახვდები ამ სეტკაზე და რო გადმოვბრუნდი და ვიღაცამ იყო დამაფინდა თავზე. უკვე შემომახტა უფორმო და ხელზე მქონდა შემოხვეული სამედიცინო სხვირსახოცი რო იტყვი და ეს სხვირსახოცი მქონდა შემოხვეული ხელზე. ხელზე აი კისერზე მქონდა ჩამოკიდებული და ამასობაში ამან რო ყვიროდი მეზობლებს ამეხმარეთ მეთქი განაშიშის გამო იმიტომ ყვიროდი რომ მეზობლებს ენახა ვინ მაკაევი და რა ხალხი იყო. გადაგიყვანეს სენატში. იმ დღესვე გამართა სასამართლო პროცესი. და თქვენ მოგისაჯეს 10 დღე. 10 დღე, კი. კი. რად მოიხადეთ ეს? სენატში 7 დღე მოვიხადე. და ქართული სიტუაცია იყო. იქ არის ძალიან ნორმალური, იქ ვერ ვიტყვი, ცილს ვერ დავწამებ, რომ აი ეს შეურაცხყოფას მაყენებდნენ, ეს აი ამას ნახდათ ვერ ვიტყვი.